Δεν είσαι να πω, είσαι αρωμένη μου, πετράει. Σε μαγάρι, σε μαγάρι, μόνο. Ράζεσαι, δεν πεισού έτσι χωρίς μου, είχε πριν ολέψα τσάκι του. Και είπα το, άρα, πρόβλημα. Σε ρέψα τα κοιτάρμα ολέψα. Πρόβλημα, άρα έτσι χωρίζε. Ну, это цитку эти ха, цховлен сахан, хеба тридан давицо, преши хтеба, ра, ам давида. Кэшери от цховлен. О, ра, поля стыз гаса. Зоград, зоград, Ну, преши ярис, если рот хват, мак уребели, трис мак уребели, ари динозавр, ра. Ძველი ანეკდოტია. Ძველი ცხოველები. Ძველი ანეკდოტია. Სულ პირველი ანეკდოტი რაც მოიგოს და ლომი კი არის მეფე რა ამ ტყეში მაგრამ ეს არის რაც დინოზავრი არის რაც არის რა ყველაფერს აკონტროლებს ზის თავისთვის ხა ეს დინოზავრი ფიქრობს რითი გავერთო რა გავაკეთო ესეთ პონჩია თავის ვარიანტში და ლომა გამოიარა რა და მოდი აქ ერთი წუთიო რა ლომო რა შენო და მივა და რა არის სულა რა არის კიხრო ბიჭო მე პასუხებიო შენო რა მოიღეს ბლოკნოტი აქ რა ამ დინოზავრს რა გადაშლის პასტას და შენო კაროჩო 4 შაბათსო 2 საათზე მოხარ უნდა შეგჭამო და ჩაწერს. ლომი 4 შაბათი 2 საათი მოვა და დაკეცსაზე ეს ლომი კაროჩო ვაიმე სიო 4 შაბათამდე იღავს ოცხლობს მეტი ჩემი ცხოვრება დამთავრდა და წამოვა და დაჟდება იქ მეორე ხის ქვია და ტირის რა განიცდის თელამოში და დღეები აქ დარჩენ. მივა დათვი დაინახავს რა ლოზა რა გატირებსო ამ ხელა მე ფეხარო ხო აღანზარებო მთელ დღეს ყველა შენიეშია რა გატირებს და არა მატირებსო ბიჭო ადიო მე დინოზავრიო ნახე რა დღეში ანუ ესო და აუ ეხა რა რა თუ ტირესო ცხოველთა მეფე და ბიჭო ვერ კითხოს ნუსაო რა შენ ეს დინოზავრი იდე ამას რა გადაშლის შენო კაროჩო 4 შაბათსო 3 საათზე მოხარ უნდა შეგჭამო და ჩაწერეს დათვი 4 შაბათი 3 საათი მოვა და ეს დათვი წამო დაურჟება ნუ და ერთად ფითინები რა და ერთი ადი ამბავია ცხოველების ლეოპარდი ესა ყველა ჩამოვილია ყველა ეგეთ დღეში არიან და ბოლოს მოდის მაგარი დაბოლილი კურდღელი რა განგრეული კაიფშია და რა გატირებ თუ რა ძმებო რა რა გარი ხობურდელი რა გატირებ თუ რა ძმებო რა ხო და კარგი რა შენი кайფი რა ვაკლიაო რა ეხლაო რა ყურდღელი ხარო რა მე ხარი თუ რა ადიო ეგ დინოზავრთან და ნახავ რა გატირებს და მივა დინოზავრთან და ნუ ჩემი ძმებიო რა ტოტირიანო რა დინოზავრსები რა ამდეს ლაპარაკობი ყურდღელო შენო კაიჭი და გადაშიცებ ლოკონსა შენო 4 შაბათსო 5 საათზე მოხარ უნდა შეჭამო და წერეს რა ყურდღელი 4 შაბათი 5 საათი და რო არ მოვიდეო და გადაშლის კურდღელი არ მოვა